მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ როხო და დღეს ვიღებთ ისევ მანქანების შეკრებას ბიჭებთან ერთად. გამარჯობა, გამარჯობა. ეს არის BMW E39, ამ E39-ზე, ლეგენდა 39-ზე ზის. E34-ია ძმა. მაფია, იგივე გიო გოგელიძე. ეს არის ხოლმე ჩემი ლეგენდარული CLS-ი, რომელიც არ მივაწე. არის 1800 ხერი გონი, სადგაც მასე. მოვიყვანე ბოლომდე ვიზუალზე მაქსიმალური კომპლექტაცია რაც შემეძლო. ეს არის ხოლო ვახოს CLS-ი, რომელიც ვიზუალზეც მიავაწყე. ხოლო მოტორში ვახო ჩაერია. და არის ძალიან კარგი მანქანა. ბოლომდე ორივე მანქანაში მაქსიმალური კომპლექტაცია ჩავდე, რომ გამოსულიყო ძალიან ორი მანქანა ვიზუალზე კარგი რომ გამოსულიყო, ეგ ეწოდებოდათ. ახლა კი უყუროთ ვიდეოს. და ეს არის მეგობრებო 3000 ცხენი. კარგით, დავიწყოთ. დავიწყოთ ნელ-ნელა. ავის გააგდო. არა უშავს. კარგი. ოპა. ეს ვიდეო არის მოვლენად დადგმული, არ გამიცეთ მოგვივიდა და ტვინში, ისეთი ლამაზი მანქანები ყავს, ტვინში მოგვივიდა, მაგრამ ეს Camry და ეგ ეწოდებოდა და 39 ძალიან ტვინს გვიჭამენ, ეგ ეწოდებულა. ამიტომაც CLS-ი გავუკეთე ამგონი, დავაკეთე მაგრის შემდგომში. აუ. აუ, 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 ძლიერი შეჯახება. ძლიერი შეჯახება. თუ არაფერს არ ვაკეთებთ, კაი კადრები მაინც გადავიღოთ, რომელი შენ მანქანაში? გიორგი დღეს მიშლის სამწუხაროდ. ჩავჯდები შენ მანქანაში, მაგარ კადრებს გადავიღებ. დავაი, ჯექი. მოიცადე, მეგობრებო, ეხა ვჯდები ლუკას მანქანაში და უნდა გადავიღოთ ლამაზი კადრები. მოიცა, მანქანა ჩავგედო, თორე შეიძლება მომბარონ. მომბარონ. და კი იცი ვინც მომბარობს. მეგობრებო, ეს არის 1800 ცხენიანი CLS-ი. ნახეთ მეგობრებო, რას დრიფტავს, ნახეთ. მესამეში მაგახ. აუ, ეს ქებრი ვისი? ეს ქებრი რო დრიფტავს თან? აუ, ეს ქებრი წინა დავყვანია, რას დრიფტავებს? წამოდი ვახო. ერთი მაგას მიწერე რომ ისა, ერწამ. ოპა, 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 რა კადრია, ერწამ მიწერო კი არა ეს კიდე. ნახეთ რა მაგარი კადრია. წერო კი არა ეს კიდე. აუ, აუ. არა, მოხვევის კუთხე იმენა, ბრატ. მოდი მეგობრებო, შემდეგზე გავითვალისწინეთ. ასე შევები კომენტარში რა დავუმატო მანქანას, მოხვევის კუთხე უნდა დავამატო. ეგ მეც ვიცი ტყუილად დაწეროთ. მაგრამ ხარ მეზარება. არ მოვიწყდება. კაი, ეხა ჩემ მანქანაზე გადავჯდები და ჩემ მანქანაზე გადავიდე. გამოდი მიგიყვანთ. ან ვაფშე ჩემ მანქანაზე და შენ დაჯექი და მე გადავიღებ კადრებს. აა, ჩემი მანქანა მიმოაწყვოთ. ჩემ მანქანა თუ ვიტოვებული. ჩაკეტე კაცო. ჩემი ახლა 4-4-ია, თმო, ჩემი ესეთი ლეგენდაა, აი. ბა. ოი, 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 ოი. კაი, კაი, მივედით მეგობრებო ჩემ მანქანასთან. ამან დეეჯახა ჩემ მანქანას თუ რა ხდება. კაი, განმოვდი მეგობრებო. არა, ბიჭო, ამის მანქანაში მგონი ხარ შენ. საჭესთან ვჯდები. ვჯდები კი არა, ვაჯენ. ლუკას შუმახერას. ლუკას და უნდა გადავიღო ჩემ მანქანაზედაც კადრები რა. კაი კადრები. გავამაგდო გილოცავთ. აუ. და ცაშია. კარგით მეგობრებო, ესა ლუკა შემოვიდა E39-ით. როგორც ყოველთვის. აგერ შეხდა გიორგი. ხო. მოკლედ, ეს ვინ მოქრის? თუ მომეჩვენა. არავინ არ მოქრის, კაცო, ვინ მოქრის. სად ხართ? სად შევხვდით? ოპა, მოქრის ვიღაცა. გოგელიძე. სულ რატომ ეჩვენება რომ ვიღაცა მოქრის? მაგრამ გოგელიძე მართლა მოქრის მეგობრებო თურმე. აი მართლა მოქროს ეხლა გოგელიძე აი. შემოვიდა BMW, კაცებო. აუ ძმა, გეიტანა ყველაფერი. აუ. მერე დაფიქსირე. კი, ცაში რომ ამახტუნე. დაგიჯერ ხო მაგაში შემეველი. კი. ამიჯექი? დაგიჯდე, ერთ ძამ ასე უპატრონოდ ვერ დავტოვებ ხა მანქანას. აუ გოგელიძე რა დრიფტავს. ვა, დავაი გოგელიძე საყვე. მოიცა, კადრები. დავაი, ეტაპურნაუთ. ოპა, გადმოვედი მანქანიდან. მომწერეთ გავთიშე მეო. ეხა გვითხრა, 1 საათის გადაშული აქ. ოპა, მოვიდა ლეგენდა. ეს სხვა არის? სხვა მანქანა? ხო, მე ორი მყავს რა. აა, ხო, მეგობრებო, ესაა სხვა მანქანა, ვიდეოებში რო იყო ისა რა. ჩავჯდეთ ეხა ლუკას მანქანაში გადავიღოთ ლამაზი კადრები. ოპა. კაი. მოკლედ. აუ ეს E34-ს რა უნდა, რანაირად შემოვარდა. ისე მაგარი კადრი იყო E34 რო შემოვარდა. რაღაცნაირად. აუ ძმა, პაგრიშკებს ტოვებ გზაში. ოპა. კარგით, ეხლა ჩავჯდებით ჩემ მანქანაში. ხო, ისე ჩვენ ესა ჩემ მანქანის კადრი უნდა გადაგვეღო. შენი მანქანის კადრი არ მაინტერესებს. უნდა გადაგვეღო. კაი, მოიცა, გადმოვალ მე და იმას ვი. აი, მოდი, კაი, ცოტა. ჯდები მეგობრებო ჩვენ ჩემ მანქანაში და წავიდა ლამაზი კადრები. მეგობრებო, წყალმაგიდუღა მე. წყალმაგიდუღა? მერე მიიყვანე იქ. Ela sobe no baile é pressão. Mina linda, perigosa, rouba meu coração. Vai quicando, vai jogando, não perde a razão. No batidão, batidão, só o dentro. Se ela desce, ela sabe o baile. ოპა, ბენზინ-კალონკასთან? აუ, არა, ძმა, 360 მომინდომა. მოიცადე. მაგ 360 მე არ გამარზავდი. E34 გამატარე ხა თორე. E34 ჩადექი შუაში, მოიცადე. აუ, გიორგიმ გეიტანა ყველაფერი. გიორგი, ჩადექი შუაში. აუ, სად ჩადგა? დრიფტი მინდა ძმა, ე? ზაზე დგომა ნაგე შუაში. ვერ წამ ასე ძმა, ვერ ვიდრიფტავ. აუ, 4-4-ია და. აუ, კაი, მოიცადე, იქნება შენსაც შევცადო. არა ძმა, რაც შეუძლია დრიფტაობს. კაი, მეგობრებო, ეხა მე ჩავდგები. ჯობია. ვაფშე მანქანით კი არა, იმეც ჩავდგები, რა ქვია. ხო, ჩავდგები, რა შემოგავზიარო. შუაში. ჩაფრება ერთ ორ წუთში ყამის ლივიც რომ დაიწია. აგეთ ძმა, ნახე. აგერ ჩავ. ორი ლეგენდა. ოპა, დაიწყო ლუკამ. Ela desce, ela sobe, no baile é pressão. Mina linda, perigosa, rouba meu coração. Vai quicando, vai jogando, não perde a razão. No batidão, batidão, só o dentro. Se ela desce, ela sabe o baile. და დავასრულე. მეტი აღარ შემო დამიტრიან. კაი მეგობრებო, ეხლა 39-ს დოუდგები. რა კარგად მოტრია, ეს პირველში. მეორე ზვანი იყო, ანუ. ეხა დავდგეთ რა. ვახო, მაგრამ იტრიანა პირველში არა? კი, ძალიან გაიღო. წამა დავდგეთ. სხვათა შორის ამ ვიდეოს მერე ეს იყიდება მეგობრებო, მაგრამ ამ ვიდეოს მერე შეიძლება ეგრევე გავყიდო და ვერ 39 იცვლება ოღონდ X5-ში. ხო. მოკლედ. ძალიან მაგარი მანქანაა ძმებო. ჩვილი უვრით გვაქვს ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ აგეთ ფესტი ვაკეთებ ასი კრუგი და ვიზუალზე და იმაზე ახლა ნუ დამილაპარაკები და ფასურ შემოთავაზოთ კიდე 50 ე ბიჭო, ერთამ დამიდექი მერე გიორგის დაუდგები და მიხვდება რაც ხდებაო. ოპა 1120. 5000 მაგრამ არა უშავს. მე? ძმა 3000 ხენიან იმას უდგები. ძმა მე მოვყარგავ ძმა 5000. შენ გარგავ? ოპა გავასწარი 39-ს გავასწარი მეგობრებო. აბა რა? კი უკან წამყავს. გავასწარი. პლუს 5000 სხვისი ფული ჯიბეში. კაი ეხა მეგობრებო. 34-ს გავედიო. მოიცა 34. 34-ს იმენა გამოჩინა არ უნდა. გავედიო. ჩანა რა დააყო დევეტანა. მოიცა მე ვიდე მალე მაგ. არ გახვიდე უთხარი. ვახო მოდის ვიდეოს გადასაღებად ჩემთანო. მაგარი ბაზარი ვახო მაგისტაცე. კაი მეგობრებო, აქ ვიდეოსთვის ზონასი. აუჩი. სად ხართ მეჯო? აუ თქვენ გაგცდით. ე შემოგანა აგე გოჟდოს. აუ ეს რა. მოიცა ხა ამას დაუდგეთ. არ დაგიდგა მაგი. შანსი არა, მაგრამ თუ უნდა ვიდეოში გამოჩენა საერთოდ რომ მიდგება 386 ცხენიანი ის 34. აუ აუ ძმა, აი სტარტავს უკვე და. ხო და არ მიხუდე შენ მერე. ა მივედი შემთხვევით მეორეჯერ დაუდგები. აუ მეგობრებო, 34. ჩამოვტოვე. მე ხადავები? აუ 360-ს ვაკეთებდი და ხეს დავეტაკე. დაგივარდით. ავა ჩავიდა მე კიდე ერთი. ა? ჩავიდა ერთი. დავაი მოდი. არა მე დაუდგებ ჩემ რა. აა, კაი, მაშინ გამორთეცა. ის აფრინდა, ოფროუდზე წევიდა. ის ყველა მაგარი ოფროუდზე დადის. გამორთე ერთ წამ მისაკენი, შო დაუდგე ამას. ოპა, გიორგი, იმედია ეხა მაინც დამიდგება. დამიდე გიორგი ვიდეოსთვის. რო გამოჩნდეს საერთოდ შენი ფარები და შენი მანქანის არსებობა, შენი სახელი რო გამოჩნდეს. კადრში რო ჩავსვა უბრალოდ შენი მანქანა მიმისთვის მინდა მგონი მატორი და მეს თუკაო. ოპა, სო უდგები. აუ ძმა, ეს ყვითელზე წევიდა. კაი, კარგად იყავი ძმა, ყვითელზე წევიდა. მაგარი მაგი უშესო უჯიშო. მე ვიდა წევიდა, აუ შეფრი. აუ. აუ. წელესი შეფრიდა იმე. არი აბა ვივიდა ხალხო. აუ ლაბაო ჩავამტვრიე. ლაბაო ის ვიდეოებს კრილო გავყურე. ძნიანი მანქანა ეს ავქენი. დავამტვრიე. გავედი მე კარგათო. Ela desce, ela sobe, no baile é pressão. Mina linda, perigosa, rouba meu coração. Vai quicando, vai jogando, não perde a razão. კარგით მეგობრებო, თუ მოგაწეროთ ვიდეო და ლაიქით, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის. მე.